არა, არა. იგი. აუ. ხელა და ხალხთან მიდის და გვარ. ეს იმართება მერე. შენზე მიდის. ცოდუა ბიჭო. ეს არაფერი არ ხო ის კაცები არაფერი. გადმოვარდე. აი, კაია? კაცი იმას. აქ არის მაგა. არა, კაცო, თქვა რა ნუ ხო ხოია შენ არ მოუმტე. ჩაიწიე ბიჭო. ჩაიწიე პატარა. რა ამბავი პურია კაცო? დავდრო მაგიდაზე თუ არა? დავდებთ რა. დადე ასე, აი ყველგან დადე. და დატეხავენ. ხინკალი, ხინკალი. გაჯექით ახლა ნელ-ნელა. ნელა კი არ ჩაჩარა. ვენოს იჩას. მაშინ აქ ერთი თეფში ორი სკამი. პამიდორი ვერ დაჭრენ რა ხალხ. რაც არის იდანები სხვადასხვაა თუ ერთნაირი მეიდანები. ბიჭო, თუ სულ არ პამიდორი და? მოვალთო ეხლაო დარეკეს. დაჯექი რა რამაზი. მოდი გაგი მაიდანი, ხუთა წელი მაიდანი. ყველი. მშიერი ხალხი პირველი ატაკა არის რა. ეს რა? არა, გუდა ესა. მომეცი ნანა. 6-6-ზე მაქვს ყველაფერი. ო, მალადეც. ხო, 6-6. აჰა, აი მეც ექვს თემში მიმაქვს. ო, ცოცხალი? გადადგი ერთ წუთს. დადგი ერთ წუთს რა. ერთ თეფში დადგი. აუ? ჩვენ დედი და შვილები ცალ-ცალკე მოდიან და მიჭამენ ხინკალს. დათიკო უთხარი ვინ ეგ არის სასწაული რომ მოვიდა, აი გიგი. ა? აუ. განო მოიტანა მე ჩამოვატარე. ა, მიდი. მომატო. დათო. ა? ვინ გვიხემძღვანელებს? მე. ჩამოაგდე ერთი აქა. მერე დაჯექი. აუ. ჩამოაგდე. მე ვარ? მე ვარ აბა მარი. მეცა ვიღაცა მოვიდა კიდე რა. შევიხედავ ერთი. შეგვიძლია დათო. ბიჭებო, თქვენ ჩამოსვლას და ჩემ დახვედრას გაუმარჯოს. აი ამ დღეს გაუმარჯოს ყველანი ერთად რო ვართ. ბევრნი გვაკლიან. მაგრამ მაინც ყველა ერთად ვართ. თქვენ გენაცვალოთ ჩემი თავი. დიდი სიხარული მომგვარე თქვენი ჩამოსვლით. ხო. აი იმას. აი ხო. ბიჭო, გაუმარჯოს ჩვენ. მე დამლევი ვარ. ვინ ის მიხედვასა და წევიდე? მაგარი. აი კაი არის. რა ყველა სიყვარულმა. გაუმარჯოს სიყვარულს. გაუმარჯოს. ამხელა გზას მე არავის გულისთვის არ გევიმიტი. თქვენ ჯობი ხართ ყველა მე რა. არა, ადრე ღვინისთვის დადიოდი. მოდი რა მათო რა. ამაში დავყრი. მომეცი? აბა სიყვარულით. გადაიღებს. მეგობრებო, სიყვარულს გაუმარჯოს. ამინ. სიყვარული შენითა დაჯექი და კაი ბური ჭამეო. მე ვიჭამეო. აუ ჩავდგა დადე, დადე. აუ, არ დაიყა. აუ, აი გავაკეთე. ოსტრია მაქვს. ეს რო მაგის გაგო. ჩანგალი არ გაქვს? კი, მაქვს. ჩადის გემო აქვს, ხო იცი? რა გატე, რა ვიღე? ჩადი არის მცენარე, რომელსაც ეს წინანდალი ეს არის აგარიონი. აგარიონი, რა. ქარხნის ღვინოა წინანდლის ქარხნის მომეც ჩამოვა, მე წავიდე. აგარიონი. ქარხნის რა, ღვინოა რა. ყველანაირად დამუშავებული, ყველანაირად გაფილტრებული, ყველანაირად. წინანდალში რო ქარხანა არის. კონდოლის ჩასახლებთან. ხო, ჩვენ ცოლია. კახელი ვარ მე და კახელი ხარ? აი სად ნახე? წინანდალში კიდე ცოლეურობაა. აბა, რაგვარი ხარ? მე გოგიშვილი. გადავაზრდე. ჯანო ბატონო. და ის მადლა მოგეწოდე. ვიცი. იგი დაგსაჯეთ. მოდი რა მოდი გაი. სად არის? აი ამ ახალგაზრდას. уже ჩავაბერე საქმეში. სინია და სიტოებელა. მამე რა? მოგიგო რა. რაღაცა ის არის. ბარია, რესტორანია, სასტუმროა. რა ქვია, კის რა კისის ხუთია და აუ იმას ღვინო ყინები იცი. მოიტანოს და რა. ჩავდგათ რა რა. თმება მერე და მიტომ მოაქვს. ნადუღი არ ვიცი რა არის, ნადუღია მე მგონი. მიირთვით და გაიგებთ. არა, ეს ნადუღია პიტნით. რა ბიჭო, დაუძახეთ რა. წილია. დაიყო ბიჭო, რა გახდა ეგ ღვინო? გადამიხადეთ ახლა ჩემი ქორწილი. მდელი ახლა. ნეფესა და ნეფე. მერე დაუჯექი იქ და შენ გენაცვალ. ვაიმე დედა, არ მინახია. კაცი, არ მინახია და. დაიყო ბიჭო, ღვინო ჩვენია. ვაიმე შენ გენაცვალ. მოკლედ ისა. გაწყვეტია რა, რაც გაკეთებ ბიჭო, ასე რა. მოიხმარე. მე უნდა ვიგებ სოფლად ადვილია ასეთ პირობებში. აბა მე გლახაო არ მეტყვი. ეგენი სոխლაობენ რა, კაცო და მე დარგული ვარ კაცი იღებს აგერ. ნატურალურია. მე ვერ დავჯექი სუფრას. აა არა დავლია. მოიცა, ბატონო. ბატონო? ქორწილის ქარაგმა განწყობა. მანდ დავჯდე? დღეს ეს რას მეუბნებოდა? მერე არის კიდე დოქები და მიდი ჩაასხი. თამადა იყავი. მიდი არ დევი დოქები. რომ გავიგოთო და იმას ბიჭო, აბა ასე ვიყვანებ სულ რა. როგორია ქართულ ოჯახში გენდერული თანასწორობა. არა, მე მივალ მიდი, მიდი, აი მოგცემ სახელა მიესწრებ როგორც ახ აღარ ეტევია. რაღაცას მე ვიფიქრებ აქ და ჩამოვალ რა. ა კიდე არის აქ? ხო, ბიჭო. ჯაყო ჩაიწიე რა. ჯაყო აქ მოიწიე. ხო, მაგრამ ყველაფერი მიაჭრა. გამომართვე ბიჭო. ყველაფერს წაიყვან. არა, ამეტევით იმათ ვერ მივატევ. გამომართვე. ბუშკა რატო დადიხარ? ე ბიჭო, აბა ვინ ივლის მე? მაშინ ადექი შენ და დამიხმარე კაცო. ვა. ჰამბურგერი არ დამართა. გამომიჯექით აქ და არ მეხმარების მაგის დედამოწმა. მოიცა. აი ხა თამადა ვერ ვაგრძელებ რა მინდა. ბიჭო რა იყო მე მიღე რო რაღაცა აბა შევსებული გვაქვს აქეთ. ცოტა. ვინ დარჩა რა ვიცი? აბა ერთი წუთით ყურადღება სათითაოდ არა, თქვენ მოსულას ვენაცვალე და ყველას ერთად. იგი დარჩა. ჩვენო უძვირფასესო კაცებო, ქალებო. რამდენი ხანია არ მინახიხართ? რამდენი ხანია არ მინახიხართ? დიდი მადლობა იმისთვის, რომ დღევანდელ დღეს გადაწყვიტეთ და წამოხვედით, იმიტომ რომ ყველას გინდოდათ ჩამოსვლა ჩემსავით და ჩემზე მეტად. დიდი მადლობა ამისთვის, უღრმესი მადლობა ამისთვის და ღმერთმა არ მოგვიშალოს ერთმანეთის თავი. სოფლად, ქალაქად, მინდვრად, მთად და ბარად. გაიხარეთ, გაგიმარჯვებთ. არა, შლანგი არ უნდა. დავლოცავ თქვენს აქ მობრძანებას. ჯერ ასე. და მადლობა დიდი. მოითა მე გადავაქცე. უნდა გადავაქცე. არა, ბევრია ხალხი და ყველა ეს ღვინო არ სულ რომ ასინჯებ, გასინჯე. ეს სასწაულია. სულ რომ ასინჯებ, აბა გასინჯე. არა, სასწაული ღვინოა. მაგარი ღვინოა. ძალიან. ა? არა, დედაჩემის გაკეთებული აკრავაღა იქნება რამე. აუ ბატონო, საკუთარ ჩამოწერ თქვენ დახედოთ. გაგიმარჯვებთ. გაგიმარჯვებთ. ყველას გაგიმარჯვებთ. გაგლოცავ. ჩვენ შეხვედრას გაუმარჯვებთ სიყვარულით. ეგ არა სამი წამი. გაგიმარჯვებთ, გაგიმარჯვებთ. გასაღები მოგეცი? ხო და დავსვათ კაცო რა. რაღაც დავიწყე. ერთი წამით არ შეწუხდეთ, იჯექით, მე თვითონ მოვიყვან. მოდი ახლა დაჯდეს ეს. იქ არ ჩამოიყვანე. ჩამოიყვანე, რაც ჩამოიყვანე. დაჯექი, დაჯექი. არ გაგეხსნა? ა? შენ არა, შენ არა. აი? არ გაგეხსნა? აუ არაფერი არ გაგეხსნაო, ვითომ რა რას წერიხარ? შენ არ მეიღო ხმა რა. შენ ფუნჯი ხო გიჭირავს? ჩააწვე იმას და გვეცვი, აქ არის ასე. ასე და რო გეიგერა და ვსო. დამიცხი ერთი გაგას. იქ კაია, გაგეხსნა. კარგად შემოუბერა. არ გაგეხსნა. არ გაგეხსნა. არ გაგეხსნაო. კალიკების პონტში სასულიერო პირი როზის მან გამოახედეთ ერთი. ბატონო ვახტანგ. სასულიერო პირი. ალავერდ ჩემთანა ვარ. არ შეიძლებაო ბიჭო და. ისე ახლა საერთოდ კითხვა მაქვს საერთოდ სასულიერო პირმა რომ მაგიდასთან ქუდი უნდა მეიხადოს თუ არ უნდა მეიხადოს? კაი ბიჭი ხარ. ყურში აღარ ესმის ცეცხლს. აი ეს გეიგონა. ბიჭებო ერთი შეგვაწიეთ ახლა კაი და მერე რა ტონუსი აგვეწევა რა. ა? გადაყლაპენ უკმა და მერე ერთ და ტონუსი ეწევა, იმიტომ რომ აქამდე ცოტა არეულობა იყო. აა მაშ. მეგობრებო, ეხლა რა არის? მე სულ არ მინდოდა თქვენი დაპატიება და არც თქვენი ნახვა. შეზინსკისაგან ხავ. იმიტომ რომ ისედაც ხომ მყავხართ რა, საუკეთესო მომენტებში მყავხართ და ნანახი და დამახსოვრებული. საუკეთესო. თქვენს აპოგეებში მყავხართ ნანახი. ამიტომ ეხლა ამდენი ბებერი ხალხის ერთად ნახვა ჩემთვის არ იყო მანდამაინც საინტერესო, მაგრამ მთლად. მინდა დავაფიქსირო რომ 65 წლის რო გახვდე, მე თქვენ რას გავხართ, თქვენ უბედურებო თქვენ რა. ამ ასაკში მე რო ვარ. თქვენ ხო ხართ ჩემი ასაკის. და როგორც ვნახე ახლა სარკეში ავედი, მაინც კარგად გამოვიყურები ამ. აი ეგ არის მთავარი. ამდენი ნატანჯი კაცი. შედარება გააკეთე? ეხლა ჩემო კარგებო, აწი რო გავაგრძელოთ სუფრა. იმის თქმა მინდა, რომ რაც აქამდე ყოფილა, იმას გავუმარჯვეს. და მერე ახლა გავაგრძელებ სხვა. რაც აქამ იმან მოგვიყვანა აქ ყველა და შეკვირვება. რაც აქამდე ყოფილა. ის ეტყობა იყო ძალიან კარგი და სასიამოვნო და საყვარელი და მოსაგონარი და რა ვიცი, მე ახლა აღარ მინდა მაგაზე ლაპარაკი, რომ აი აქ შევიკრიბეთ ყველა. ეს მაგიდაც სპეციალურად ზუსტად არის გათვლილი რამდენი დავრშით. მერე ალბათ მოიკლეს და მარტო მე დავრჩები აქ. კი, ბების შენისა, ბაბა. უყურე შენ რამდენი უნდა. გაგიმარჯობთ ხალხო! აბა, გაგიმარჯობთ. უყურე, რა მეინდომა? მერე რა, მარტო რო იქნება, მაშინ იქნება ყველაზე ცოდი. მე და შულც. აი სიტყვა, რაც მე და შულცი, ხო? შულციც დარჩება და ჩვენ აღარ ვიქნებით. წვანმა ივარგა? ხარ ადამიანი უკიდე არა აქვს საზღვარი შენს გაქანებას, და აღვიჩამ ეს სრულყოფილებას და შენს ბედნიერებას. მოდი რაც გვინახია მე ახლა ერთმან უმოგვაკლოს, მე შენ გაკეთებულს არ უკლებლი მყოფილიყავით. ჩვენ შეიძლება ხშირად ხორცით არა ვართ ერთმანეთ, მაგრამ სულით ერთმანეთს ვეფერებით, ვეფერებით. არა მარტო ჩემ შოშიას ვეფერები, ყველას მის ირგვლივ, ყველას თქვენ ყველას გეფერებით. მის იაგებ გარემოს ყველას და ეს ხო ჭეშმარიტებაა თქვენ შემოგვიყვე, ამას წყალი არ გეპარება. დალოცვილი იყავით და სულ ბედნიერი დღეობები, ზეობები, ქორწინები, ნათლობები, ილიაობა არის დღეს უკვე შემავიდა ილიაობა. ჩვენი ილია მართლისა, ილია პრეზბიტერის დღე არის. კარგ დღესა ხარ დაბადებული შოშია, ღმერთმა დაგლოცო. ჩემპიონი ხარ, ჩემპიონი. პირველში. შენაც ვარ. დაიხარე. შენ თუ გადაშლი ახლა შენ ვინ გარაშლი ლექსიკონი და ერთი 20 სიტყვა მიამატე კიდე ახლა. ხვატით уже ცოტა დაამატე, გაზარდე ლექსიკონი. მზად თუ ხარ მეთქი რაღაც ახალი. 20 სიტყვა დაამატე. წელიწადში 20 სიტყვა რო ისწავლო. ე ხო წელიწადში 100 სიტყვა ბიჭო თუდი ხუშმაც არის. ვინ არის? კი გამივიდა. გადასე მოსკოვიდან. არა, არაფერი გაგვიხარდა. რა გამიხარდა მაგის? რა ჩემს მერტე. მევიდეს, მევიდეს. მარტოა? ეს რა არის ახლა იცი? მამაო ხო იცი სიმფონიური ორკესტრის დირიჟორი რო არის. 200 კაციანი მღვდლების ორკესტრი ყავს მამაოს ჩამოყალიბებული. მაგრამ განსაკუთრებით სკრიპკებზე უკრავენ. და თვითონ უკრავს საქსაფონზე. არ ესმის, არ ესმის. მე იხადე ქუდი ან იქით გადაწია. მომეცი მამაო, გრილად იქნები. არ უნდა თეთრი ფერი რო გამოაჩინეს რა მოიტა, მოიტა, მანდ, მანდ. სულ ყველაფერი შავია ზვიად ახლა თეთრი არ უნდა. ბიჭო, მამაო უკრავს საქსაფონზე, თქვენ არ გინე პროსტო სიტყვილია. ჩვენი ეკლესია ხო იცი ცოტა ვერ არის რა მომზადებული მუსიკაში და დავით ეს თქვენ. ხო, ჩემი არის. რა არის ეს? მოდი რა. მოპარავენ იქ. მოვიდა მეორე ძმა. თვალია? არა, კაცო თვითონ არ აუ. მოდი კიკა გენაცვალე, მოდი. ისა მაქვს რა დღეს მთლად თავისუფალი ვიქნებოდი ქეიფისთვის. მეთქვი რა ჩემია რა კარგად. უკვე ნასქელ დღეშია რო იტყვიან, აი ბოლო ამოსუნთქვებზე არის. ტელეფონს აღარ ვიღებ შიშისგან. 95 წლისა ვენაცვალე გამჩენს, რომ შეიფერა ხეიძის ქალი გესმის და შეინდო და 95 წელი აჩუქა. არის ახლა და ნირვანაში ასე ვიტყვი რა, ნირვანაში და გადაყურებს დაიფშის. ხო რა. და უყურებს ასე რა ამ ქვეყანას და ეთხოვება, გვეთხოვება ყველას. მე ჩვენ შინაურებს ყველას ვინც იცნობდით. ჩემ ცელოფანი მაინც გახდა, არც ამას არ უნდა. რას იზამ? თავიდან რომ ვეღარ იცილებენ სტუმარს, ხო იცი? არა მადალე რო კრამიტი. იმამ მომისპო. და ის последний запас. მოიტანე? ეხლა ღვინისთვის არის წლის ბოლო. ხო, მაგან თქვა ეხლა დათოს თავის ღვინოს ვერ ეგრება შევარცვირებ И болеть живот, чтобы пронесло. მოგდა პაპანდოპულო. ბიჭებო. ესე იგი, ახლა აქ არის საუბარი, რომ შოშია 65 წლის გახდაო და მარილი მიეცით. არ უხარიაო. არ არის მარილი. ბიჭო, მე რა მიხარია, ისი? მარილი არა გვაქვს საერთოდ. ხო, ვინმე მარილი არ არ გვაქვს. 65 წლის რო გავხდი მე მარინა. ეს სასიხარულო არის რა კუთხით, იცი, რომ ამდენ ხან ვიცოცხლე. თორე ფაქტიურად მე აქამდე თუ არ დედაჩემს არ ეგონა. საწყალი უკვე ცოტას უურევდა მაშინ რომ მითხრა რომ არავის არ ეგონაო შენ თუ გეიზრდებოდი. ერთი ექიმი იყო ქუთაისში, ებრაელი. ქუთაისში ექიმი აბა ვინ იქნებოდა? ერთი ებრაელი მაგარი ექიმი იყო იაკობ, გვარი აღარ მახსოვს. ის იყო ბავშვის ექიმი, წნევის ექიმი, გინეკოლოგი, ყველაფერი ერთად. რომინ არის? ყველაფერი ერთად იყო და იმან თქვა რომ ეს ბავშვიო არ გეიზრდება. ახლა გაზრდით, მაგრამ მაინც დიდი და იგი წარმოსადეგი რას გულისხმობდა, ნუ არ გეიზრდებაო რა, მოკვდებაო. აგერ ახლა უყურებენ ეგერ როის მოკვდება, რო სასაფლაოც გამზადებული. ხო, უყურებენ არ მოკვდა. ეგ და 65 წელი. უყურებენ ერთ წელი გადაცილდა, მეორე არ მოკვდა. მერე ცოტა და მერე ღვინის ვაიმე ღვინის მომძლავრდი, მერე არაყიც აი ქალებს ვაიმე რა ეს უკვე ძალიან მოულოდნელი იყო ჩემი. ცოტა ხო არ გადაწყვეტ ჯერ? ძალიან ჩემ თავს რაო? კაცებზე და მერე კაცებზე ხო არ გადაწყვეტ. გადავალ ახლა ის სასაკი მოდის. თუ არ გაჩერდებით გადავალ. ხო და ასე რომ ჩემი დაბადების დღე ამ კუთხით მიხარია რომ დღემდე ცოცხალი ვარ. მოძრაობაში. ამიტომ მე დათიკო, შოშია, ბუსკა, კიდევ რას ვიძახოდნენ? კილიმანჯარო ამგენმა დამარჯვე, კუტასი, 7-12 სახელი მაქვს. შოშია. გაუმარჯოს იმ დღეს 1953 წლის 1 აგვისტოს, როცა მე ღმერთმა ინება, რომ ასეთი გენიოსი, დაბერტყილი ნიჭიერებით, ჩათლახი, ყველანაირად შემკული ადამიანი. რომ დავიბადე ამ ქვეყანაში. და თქვენ და სასიხარულო. თქვენ და სასიხარულო. მე ვიყავი ჩემთვის. მე ვიყავი ჩემთვის, მაგრამ არ გავაყენებ და. მეორე 65 წელი როდის იქნება? შენ აღარ იქნები, მაგრამ მე ვიქნები და გაგიხსენებთ კაცო. აი მე თუ შენ მაგი არ გაგახსენო, ნახე. როდის გახსენებ? ძალიან ბუდოვანია. საჭიაზე კი არა შენ აგერ რა. ბუნდოვანია მე აგერ მაქვს ადგილი უკვე მშვენიერი გათიბულია და ყველაფერი. ბუნდოვანია. მოთხრილიც არის. ანგლი. ნახევრად მოთხრილიც არის. კოლეგებო, გაგიმარჯობთ. გაგიმარჯობთ ბუცქუნი. კარგად იყავი შენ, დიდხანს იყავი და. ბედნიერად. ჩვენც კარგად ვიყოთ ჩემთან ერთად. ეს პენსიონერი რა რა მეიდგა ეგ ნამჩემს ბუცკანტელა რა გიმართეს? შემოგიყვე შენ. რამდენ ღმერთმა განიმაცეს, ღმერთმა მრავალს რამდენ სამარილეს ჩამოიტანე ჯაგნატს აქტოვებს. მოგიყვები მაგას. შენი შენ რო აღარ იქნები მოგიყვები. რა ხარ ჩემი კაცი, რა სიმაღლე რო ის გაგზარდებ მე შენ. და მაგი არავის არ ეუბნებოდა. ვინ? კი, მალავდა, მაგრამ ცოდნა ქონდა. მალავდა მაგ კაცს. ცოდნა ქონდა. კი, განათლება ქონდა ლოთობისა, რატო არა? განათლება მიღებული ქონდა. ასე რომ კადრზელებ და კარგად იყავით. ხო, არა, კარგია, მალადეს. შეგეწევს. მოკლედ ამ კაცმა რაც იცოდა, ყველაფერი კარგად იცოდა და ყველაფერს კარგად აკეთებდა და მოცოდია ვიცი ახლა. აი სალფეტი. ახლაც აკეთებს. რა იცი? ყველაფერი კარგად ვიცი. თუ ვიცი, მაგრამ რაც არ ვიცი, ისიც კარგად ვარ. მაგერ ჩავა. მე და შენ რაცა გვაქვს ერთად გადატანილი, ისიც ხო იცი. რა მაგ გადატანილი შენ ბიჭო ვინა ხარ რაც მოგზავნილი ვარ შენ, არ იცი? რა მეშველება. არაფერი. ბესო. მამაო, სუფრა დალოცე შენ რომ მიუჯექი და რო დაიწყე რა. მაგია ბიჭო, თამადო, თავი და ბოლო ვერ გაგიგე. ე ვინა? თამადო, რა ვერ დამოცე. სამაზვანეცი. დაილოცა. სამაზვანეცი რა, მე მინდოდა შენ დამენიშნე და არა ვოდა. რამე მაგას უჯერ, მაგას მაგი რასაც ამბობს ყველაფერი ესე ალო. აუ. ამ ფიქრობ სადაბურა. მინდა მოულოცო, მინდა მოულოცო. ეგ ნუ არის? ცივი არა, ჩადმული არის მაჩაში. სულსულა. ეს შენი ბებერი ქმარი რო გამომიგზავნი, აქ შენ ჩამოსულიყავი, არ მერჩება რაღაცა. სიტყვით გამოიყურება, მაგრამ ისე რა ვიცი, ცოტა სევდიანი თვალები. გამოფრენებული ხალხი არ არის. 200 გრამი სვამენ და ცვიდნენ. თქვენ კიდე 100 გრამი ვერ ცვით, ან არა. ვერა, სასტუმროს აქ გვერდით. სად გვერდით გოგო? რო შემოხვალ შენ მხარეს? რო შემოხვალ გზა ავა ცოტა ზემოთ, ვაშლიჯრის მხარე. მოიცა ღობეში მოექცა შენ ღობეში? შენ ხო ღობე გაქვს ვაშლიჯრისკენ? მერე ღობე ხო. ღობე გაწიე? ღობე გაწიე? ყოველ დღე ვანგრევ ღობეს და ვაშენებ იცი ეგ აი სახლი გაიგე. ერთი ზართული პავილიონებში გაგზავნა. მე 400 ღობე მომშალე და ახალ ცხოვრობს აქ. მოდი შეგ გასაღი ცხოვრების არაფერს არ დაგახასიათებ. მოდი, პროსტო მოდი და ნახე რას გეტყვი. ბიჭებო, შევიჩხიროთ ერთი სიმღერა კიდე. მაგას იძახი სულ სანამ დასრულდება. არ გემღერებ, ა ბიჭო, გაიღვინო სულ. გადასარავი. ისედანაც მაგას ვიძახოდი, წამო. თან მე საღებელო. რა, მაშინ და ბიჭო, სამხიარულო რაც კიდათ. ეგენი ჩემი ეკლესიაში არა მე ერთ საათ ნახევარში წავ. ერთ საათში წავიდე. ერთ საათი რა არის? გათხრება გაგება. ბრავო. ფარი წერია. მამაო. შაღავას ვეზვარბოდა აქანე დარბოდა სასა. აგე დარბოდა იქით აქეთ და გამოვედი მე. მე ვუთხარ. ნუ დავჭურჭულობ აქ და იქ. და ეგ მაგრამ რა ქვია, თურქეთი ხო არ გონი, შენ რა გეწყინო სახარ შენ სასარო. შენ რა და ეს ჩამეიყვა ეს ახლა. ეს პიეტრო დელა ველა. დელა ვალე. ეს ახდა და ისიც ახდა. და ამან მითხრა, ამან ცოტა ქართული იცოდა მაშინ და. ნუ ახლა რა ვქნათო, ახლა ნუ ჩვენი არის ეს. თქვენი არის მე ვუთხარი, ახლა მინდა ქალბატონია, ხო იცი რასაც ვეტყობი. შაღავას მოდი ილია შენ აგერო. შენ ხო არ კი მე ვუთხარი ახლა შენ აქაური ხო არ გონი რა. შემოგილაცვლა. დავიტანხმა შენ ჩამომავალიო. იცი რა გივი არის? მოიცადე. გივი არის ცნობილი ისტორიკოსი. აი გივი რო არის ბატონი გივი, მე ვენახე ახლა, იმიტომ ისტორიკოსებს სამსახური არ აქვს. და ახლა მევენახეობას მიყო ხელი ცნობილი მევენახე არის გივი. მაგრამ ერთი ხე არა აქვს დარგული. და ეს 70 მილიონი ის აქვს დარგული. ვენახე. ვენახე. ხე არა. დარდობ. დარდობ. მეწოდება სოსოია იმ ბასეინში რო ჩახტება გოგირდიან წყალში. მეწოდება და მარინა რო ხაჭაპურს გამოუწყობს და რო ჩანს იმას და ჩამოგიტანა მარინამ, ჩამოგიტანა იქ ხაჭაპური. რატო თქვი იმას მალავდი? არა, აღარ არ არის. არ არის აქ ამომიტანია. აი დამალე. არ მეიტანს, მაგ ის არის სხვა. აი ჩემიც მე მინდა ვადღერძელოთ ბიჭებო. გთხოვთ რომ ჩემიცად მაგაცოს ყველას ვინც ჩამობრძანეთ დედაქალაქიდან აქაურ ხალხი დამილოცეთ. არა, რა ამ გეთავ ჭამ ეს მამო პურს დღე-დაღამე. გაგიბართ. ბიჭო მიდგია სული. აი მაგარი კაცი არის. მაგარი რო ვარ ახლა ჩვენ მეზობლობა, ჩვენ სიყვარულს ბატონი გავიმარჯვებთ, გავუბანებთ. ერთმა კარგად გამგობათ, ბედნიერად გაგიმარჯვებთ, გაგიმარჯვებთ. ეს რა პივა კაცო? ხო, აბა პივა. გამას გაგიმართეთ დიდი მადლობა. გამეწაიკითხეთ და გადაგიღებთ რა. არა, თქვენ რო წაიკითხოთ, კი. კი ბატონო, ეხლა მიგეთ მაშინ. სამხერო უფრო ვიცოს. მე ნიკოლოზ რამდენი ხანია ჩვენ სოფელს დაურიგე და როგორ ბიჭო იქ? ჰაერი ჰაერი იქიდან ამოდის. აბა აქედან როგორც და მამულიშვილი კაცი. აჰა, ჩვენც ვანახებთ. ჩვენც ვანახებთ. დააწერე ეს რამე მერე დააწერე არ მეყვარს. რატო? აბა ჰაერი საიდან ამოდის? ჩვენც ვანახებთ. წაიკითხეთ რა რამე. ხელში იქიდან ხორჩება ისე იქიდან ამოდის არაო და ახლა ამას ვახამ ხო გითხრათ ერთი წამით და პოეტი და შეგვიძლია. აი ლექსი ეხლა უნდა წაიკითხოთ რა თვითონ თავმდაბალია ჩემნაირი ნაკლია რა. ღმერთო შენ უწყი მპყრობელო ხმელთა ზღვათა და ცათა საქართველოა სამშობლო მესხთა ჯავახთა სვანთა მთიულთა თუშ-ფშავ ხევსურთა ტაოელთა და კლაჩვთა შავშელთა ერუშეთელთა ლეჩხუმელთა და რაჩვთა აჭარელ გურულ მეგრელთა ჰერთა მოხეველ ასლთა ქართლელთა კახთა იმერთა აფხაზთა კოლხთა მსგავსთა სამშობლოსათვის შობილთა სამშობლოსათვის მკვდართა შენ შთააგონე უფალო შეკავშირება ძმათა. ესა ნიკოლოზ ბურდული. ეხლა ამან დაწერა. ბიჭო. ეხლა დაწერა რომანი, ნახევარ ჩემზეა დაწერილი და შენზე, მამაო, რო იცოდე. აი რაც შენ გიბჭუტურია, ცხოვრებაში ყველაფერია შენ. ა დაძვალიე. აბა დაბრაწუნდი ხინკალი. მადლობ, მადლობ. რაზე მომწონია? გვაცველე, გვაცველე. მე მთიულს დაინტერესა, მთიულს. კი მან კითხვა არის. ნიკოლოზ, ნიკოლოზ. მაგარია. ეს მთიული არის. ბრიტიშვილი. რა, დიული და შენი. ხო და ამას აჩუქე. ამას აჩუქე. მიყურე, ბიჭო, უკეთესი. შენ ლექსი თქვი. შენ ლექსი თქვი ამ დროს. რომელი ლექსი თქვა ხო? არა, უბრალოდ გისმენენ. გისმენია, მე გულს წიხია, შენ თქვი. მე თუ ვდგარ შენ უნდა გიყურონ და. მერე მაინც მე ჩემი ნაწილია. დათო გააგრძელე რა. ხო და მე მიყურეთო ბიჭო და გამიიხედეთ ერთი წამით ჩემზე ლამაზ აბა იმას რო უყურეთ ბიძინას იქ ჯობია. ვოჩე ბიჭო არ გინდა ამ ხელა გათრი. ისა თქვი გულს წიხია უშო. ეხლა ჩემი სისხლი და ხორცი კირილე ნაცვლიშვილი არის აქ. ესე იგი შახ-აბასის განგდებული კაცი პირველად დაბრუნდა ჩემს მერე მეორე არის საქართველოში. კახეთში. მეორე დაბრუნდა. ამას ეს რატო გამოვსებინე? მაგი გავსე და მაგას მე ვიცი როცა ვიყო. მოდი, ჩემი შენ გაუჯდეს, გაუჯდეს. დათოია, ჩემი ოჯახიდან, ჩემი ფუძიდან, მამაჩემის ფუძიდან ჩამოსული კაცი, ჩემი ბიძაშვილი ალალი, ბაბუაჩემის სახელი ქვია კირილე. და ჩამევიდა, საიდან ჩამოვიდი შენ? შეავსე ისე, ესე ის. ხო, ჯერ ველაპარაკობ. აი ჩამევიდა ეს კაცი დღეს სპეციალურად, რომ თუმცა მე ვუთხარი არ ჩამოხვიდა. მაინც ჩამევიდა რა და მოდი ვანღერძელოთ, კი გავანღერძელოთ. კირილე ნაცვლიშვილი. კი, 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 კირილე. ჩემი გვარის და სისხლის ერთი მათი არის აქ და მეორე მევარდა. დანარჩენი ლაურას არის. აა, ზედმეტი არაფერი წამოხსნე. როგორ გაგიკარდა? შენ შენი ქნები მიიღე იქიდან? მაგრამ ეგენი უფრო ჩემ მხარეზე არიან ვიდრე ლაურა. ლაურა, შენ რა გინდა მსოფლიოში? მოსამსახურე ვარ, დაქირავებული. აი, მასე რო გეთქვა თავიდან. ძმა დამიქირავა მათემ. თავიდან ჯობდა მასე რო გეთქვა. არა, ამას აბა, კირილეს გაუმარჯოს, კირილე. გაგიმარჯოს, მამა. სოსოია. კირილე გაგიმარჯოს. ჩემი ბიძაშვილი, ალალი ბიძაშვილი. კაი კაცი. რას მილოცავ, ბიჭო? ძალიან კაი კაცი. აი რა კაი. გარემოწმება. პატარა გარემოწმება. არა, ნინოშვილის. მე ახლა სანამ არ დავალ ნინოშვილის და შენ ცხოვრობ. ნინოშვილიზე შენ ცხოვრობ. არა ბიჭო, ესენი ეგეთ უნდა ვიშორო სახლი რო უშორო, რომ ნაცვლიშვილის სახლი. მეიცა ბიჭი აქ. ესაა ჩემი ბიძა. არ დაგირე ხო ამას სახლიც აქვს, კარიც აქვს, სულ ყველაფერი ეს აქვს, გაზიმზირებული ყველაფერი, საკუთარი აქვს. სახაბოს დაუძახებ რა ვარ დავინახავ აქ. კი, მე გაძლე ხო გიტყვა? საკუთარი აქვს, რას ვიცია? აქ რო შემოხვალ, ამას აჩუქე და გადაგიხდი მე ნაწილი რა. რა თუნდა ვაჩუქე. შენ მეზობლა. რატო აჩუქე? რა ვარ ჩამოხვალ აქ შახ-აბასს დაუძახებ ჩამოვა და აი რამაზია. აი ბიჭო, ბრავო! ჯაზი. ბრავო! ესა იმერული ღიღინო, ხო. ა მე და მამა ვარ. ძმებო, ცოტა ცოტათი ჩამაჭირე. იქანა ვზივარ მე, და მერე ლაურას გაშორ. რომ აღარ რო იწყეს გენდერული რაღაცეები და ტრაკის თამაში რო იწყეს ქალებმა. მე იმ წუთში გამოვედ სიტყვით. და ვთქვი სამი ქართული სიტყვა. პაშლი ნახუი. უ მაგარი მაგარი ქართული. სამივე ქართული. ამაზე კაი სასიტყვოდი კაცო. სამივე ქართული. სხვა შორის ლაურას ყავს ერთი კაი ძიშვილი ზურიკო. სად არის ახლა მაგი? აგერა. ამან თქვა, ზურიკო რა ფერთქვიში გამახსენე? გენდერული რო უნდათ, რატო არ ამბობენ? კაცი რატო გადის 65 წლის პენსიაზე? ხო! მე ახლა გავედი პენსიაზე. თქვენი კარგი მოვტყარ. თქვენ რა რატო არ გადით? რატო გადიხართ 60 წლის ასაკში? გადით ახლა თქვენ 60 მე ახლა ვშრომობ თოხი რაღაცა და უყურე შენ. აი ამან მონახა აგერ ახლა ამ დღეს მოუხაზა. დაჯექი აგერ. პაპიროსს ვერ დააჯდე. ეხლა ჩემო კარგებო. ხო იცით ახლა რომ აი ყველაფერი ეს ცხოვრება გამჩენმა ულამაზესად დახატა. კომპოზიცია მაგას არ ესმის, აბა ჩემი ზურიკელა საიდან უნდა იცოდეს კომპოზიცია, ან მე ახ რაფერი გააკეთა გაბჩენმა, რომ მე ახლა სიხარული მომგვარა ამასაკში. ტკევილთან ერთად რასაკვირველია. აი ჩემი ბაკუნია. აი მეორე ბაკუნი ეგერ არის. ნირვანაშია. მინდა ჩემ ბაკუნიები ვადღიძინო. მოდი აგერ. შენ რატო არ მოდიხარ ბიჭო? მოდი აგერ. მაჩმორები. მე უნდა გასწავლო ეს არის სიყვარულის პროდუქტი ხალხი. მე მიხარია ეს ამბავი ძალიან მეტი რო არ შეიძლება, მეტი რო არ შეიძლება რა. ეხლა ნანაიას რაღაცა ენები აქვს გასისინებული და იმენა უკვე ორჯერ მოვაჭერი, ახლა იზრდება. მაგრამ სარეველად იზრდება აქეთ ჩემეზონში რა. ძახალს ასე უნდა მოექცე. ძახალი რა. ეკმილები რომ წება ხო არ გაქვს შენ რა. რა სად წვალებ? გააჩერე რა. აჩერდებ ეგ არ მოტყუი. ჩემ ბაკუნიები მინდა ვარ. ხო არა გერია ნათო და შენ. ხო და შორის მე და ლაურამაც ასე დავიწყეთ, მაგრამ ამას ახლა აი ვერ ნაცვალე. მე ამგეს ვეუბნებით, რომ არაფერსაც არ ვეუბნები. სიყვარულია თავი და თავი ყველაფრის. ყველაფრის. სიძულვილის თავით სიყვარულია სხვა შორის რა. ასე აქვს გაბჩენს გაკეთებული. სოსოიას დეეზინა? ო, აბა მდინარე რომ იცმენდი შენ, მიტომ გაქვს. მე მინდა რომ დავლოცო ეს ბავშვები. დავლოცო ეს ბავშვები, ჩემი მთელი საზმაკაცოს თვალწინ, ჩემი 65 წლის ლამპოჩკის თვალწინ და კარგად იყავით. აბა თქვენ იცით, ეხლა არ უნდა ბევრი გოიმობა და აი რაღაც. შეუბერეთ პირდაპირ, არავის არ უნდა უჯეროთ, არც მე არ დამჯეროთ. როდის გეკითხებოდნენ რამეს? როგორ გინდათ ისე იცხოვრეთ რა. გაუმარჯოს ამ ორ არაჩვეულებრივ ადამიანს. ორ არაჩვეულებრივ ბავშვს. ახალგაზრდებს. შეუდგენ ცხოვრება უყვართ. რა გინდა შენ ვინა ხარ რა რა მანებეთ რა კარგად იყავით რა. გამოცველი იყავით. ბავშვებს რო გააკეთებთ, ნანაია გავიმიგზავნეთ მე და მე ლაურა და ეგერი ნანაია და ბავშვი მებრები ვინც ვართ, გააკეთებთ ბავშვებს, ჩვენ გააკეთებთ გავზით, გააკეთებთ გავზით. მეტი არ გინდა. მეტი რა გვაქვს? ბავშვები აქ თქვენი იქ. კარგად იყვნენ ჩემი შვილები. ეს ვერ გამიგია. ის ჩემი ლაურას, თამაზის და ნანას შვილები იყვენ კარგად. დავილოცოთ, თქვენზე ახლო ვიდე ილოცა. ძალიან მიხარია, ძალიან მიხარია, იმიტომ რომ გავსი მე ნუ წამართვებთ, ახლა მამა ვახტანგის მერე. ფერი ფერსა, მადლი ფერსა. გვარში გვაქვს შევსება. აგვარი ხარ ამნაირი აგერ რაც შეხარ იგი ვარ მე. ყველა ბიძები ხარ, ჩემი შოშიას მაკაცები ხარ, ნანაცები ხარ. კი, სხვა არ გაქვს რა. ყველა სიხარულია ამათი ერთობა. ორი მოსიყვარული ადამიანის ერთად ყოფნა ესაა ზეიმი. ჩვენზე გადმოდის ეს ყველაფერი და ერთმან უმუშევროთ სიყვარული, მაგათი დღეგრძელობა და მაგათი გულშემატკივრების თავი მშობლების თამადობით და თქვენი თამადობით. მაცამი და მერე იხარეთ. თქვენ სიდან ახარ წარმოშობილი? ლოცა. ეს სტაფონი. მიხარია, ახლა დღეს ჩემი მოსვლის მიზეზი კიდე რატო იყო? ლაურა მითხრა. არა პირველად მაცაცომ მითხრა. თქვენო აქ თითო ან არ ქონია წამოსვლისი. ისე დავამახსოვრდა. ჩემ მამიდაშვილს ვუთხარი. ახალმა რძალმა მითხრა, თქვენო აქ არ იქნებითო? ვა, რა კაი ჩაბმული ხარ. მე მახსოვრე, მე დღეს აგერა What are they doing now? შენი სიტყვითა ვარ მოსული. მართლა გეუბნები. ამ ჩემ ძმისშვილს ედი. იუბილები უხადება. კარგი გაქვს. თუ რა თქვენი გამარჯვებისა ჩემო შვილებო. ეგ იყო მარტო. თქვენ გენაცალოთ დედა. შენი ჭირიმე, ჩემი მათე, დედა. შენ გენაცვალე დედა. ამაზე დიდი ბედნიერება არსებობს რა ამ ამას თამაზია ცხონებულმა მისმა ქმარმა დაარქვა აკელა. წარმოდგენილი გაგა ეს რანაირია? და ეს ქეიცი რაც არის. რა დავარქვი ამას, აი რაც არ უნდა დაარქვა. აკელა ბულმუდრ. ახლა აკელა ნომერ 8. უნდა თქვა რაღაც ეს მოხდა. ვართ საჯარო რეესში. აი მამაო დამეთანხმება, მეორე ფილოსოფიური. მაგრამ ორივე გაერთიანდა ბოლოში. ანუ გენეზისის დროს ახლა კაცის მართლა თირკმელი ნეკნიდან კი არ დაიბადა ქალი, ეს იყო ერთობის განაყოფი რა. პლატონს აქვს კარგად აღწერილი ნადიმში ეს რა, რომ ერთიანი, ამპარტავანი ერთიანი დაიშალა ორ ერთობად რა, ქალად და კაცად. და ადამიანის ფუნქციური დანიშნულებაც ეგ აღმოჩნდა, რომ თავისი მეორე ნახევარს ამ ერთიანობის შექმნა. ეს არ არის საინტერესო, ახლა მათე შენ არა, კი არა, კაი. ხო, აი თუ არ არის საინტერესო, მე მინდა რომ ჩუმად იყავი რა შენ. შენ ჩუმად იყავი რა. აბა მარტო შენ გისმინო? კაია, კაი, მათე, კაია. მათე. ხო, ანუ საქართველოს ამბობს, კაცო, შენ მე ვარ ბედნიერი დღეს, რომ ყველას ხედავ და ჩემი ბედნიერების თანამონაწილეები ხართ რა, იმიტომ რომ დიდი გზა გავიარეთ, ანუ დიდხნიანი გზა გავიარეთ, თავისი სირთულეებით, თავისი სიხარულით და ამ გზამ გაგვაკეთილშობილა მოკლედ რა, შეგვძინა ბევრი ენერგია, რაღაცა სინერგია შეგვძინა, რომ რაღაცა შევქმნათ, რაღაცა ახალი დავბადოთ და იმედია უფლის წყალობით, აგერ მამაო დაგვწერს ჯვარს და დიდი სიამოვნებით ვიქნებით თქვენი მასპინძელი და ამ ბედნიერების თანამონაწილე თუ იქნებით რა. გაგიმარჯობ და მადლობელი ვარ. ნაწილი იყო ძალიან. არა, უბრალოდ შენ გინდა ორიგინალურობა და არა გაჩედი გაჩედი რა უსკან უსკან გაჩედი. ყველას აქვს სიტყვის თავისუფლება. გაჩედი. რაღაცა მამაო დაგვწერ ჯვარსო და ეხლავე ხო არ ჯობია ეს ჯვრის წერა რაღაცა შენ აბა ვკითხულობ რა. აბა მე მგონი ახალგაზრდები აი იმიტომ გეუბნები. ეხა გავი. შეიძლება ეს ყველაფერი ჩვენ წავედით. აი ეხლა არ დაიკაროთ რაღაც არა, არ შეიძლება. ეგ არ შეიძლება. ფაილები არ მომთხოვა. ქალბატონი ნანა რას ბავშვებო, კი არის უფლება და არის მოვალეობა. დღეს. ახალგაზრდებო. ახალგაზრდებო. ო! შალვა. რა მოხდა? მოусმინეთ როგორ უნდა ადღერძელო მეუღლე. აუ არ შეიძლება ყველაფერი შეიძლება. ხანჯლები არა გვაქვს ოღონდ. მეუღლე, არ უნდა მეორე ნახევარი. ბიჭო, არქიტექტორი დიზაინერები თქვენ რაღაცა გამოჩეხეთ, მიდით ხანჯლები. თემში არაა? რა მინდა? ეგერ დევს კაცო თემში. არ მჭამ ბატონო, არა. არა, ისეთ რაღაცები მჭამ, არ ჭირდება. აგერ დადე. არა, არა, თემში რო არის ნერვებზე მოქმედებს. ბავშვებო, ტელეფონი. მომისმინეთ ხალხო. ჰე! გისმენთ, გისმენთ. ჯეიმსი. ჯეიმს! ა? ჯეიმს! დათო არ წახვიდე რა. აი ბატონო. ხანდახან წამოუბერავს. ხო, ხო. ბიჭო, სიჩუმითა შენითა დაჯექი და კაი მორჯამო. აგერ დაჯექი. მამაო, ალავერდი შენთან ვარ. შემოგევლე, შენ ხარ ჩემი ყველაზე ესე იგი კულმინაციური მომენტების მესაიდუმლე. კვინტესენცია ხარ შენ. შენ მეუბნებოდი, აი რო არ დაგიჯერე, არ მეიყვანო ლაურა, არ მეიყვანო. მერე პაცილადა. მერე ამას რატო უჯერე წამიყვანა? მამა რევაზი არის აუ ბიჭო უნდა წამემეყვანა მამა. იმან მითხრა რატო არ წამოიყვანა? შვილო ანგელოზი ვინ კაცი რა გინდა ე მე კაცი. აი, ჩაგეთვალა, ჩაგეთვალა. ამან ამითხრა, იცი? ამას ხო აქვს არ დამთავრებული ტიმირიაძევის ჩაგარე. გიორგს აგაძევ, შენი გადაღებული არისო. აქ დაკარგული უჯამესი. იმიტომ რომ იმ აკადემიას სოფლის მეურნეობის აკადემია და კინოს არ ასწავლი და რაც ხო მეცნობიო მითხრა და და ახლა ჯერ ერთი მე ლავურ არ მომიყვანია, თვითონ მომიყვან. მაგი ვიცი რა, მე რას მომიყავი და წავყვანა სახლში და ჩემ სახლში წამიყვანა. რო გაყიდე მეხუთე სართულიდან მესამეზე ჩამოძვევი. ჩემ სახლში წამიყვანა და მე აღარ გამომიშვა და ახლა უღმაყვება ყველაფერი და მაინც აღარ ასე არის. მე მინდა რომ ვთქვა რომ ამ ქალთან მე გამომივიდა ცხოვრება და რაც გამომივიდა იყო კაი და მის მერე ამით და კაი იყოს აღარ მგინდება, კაი უნდა იყოს ბოლომდე. ეხლა ყავდეს ეს მთელ საქართველოს, უყვარს ყველას, რა ქვია შენ ფილმს, რა ქვია? სიყვარული ყველას უნდა. სიყვარული ყველას უნდა, ყველას უნდებხარ და მე არ მინდებხარ მარტო და. ვახ, რა კარგი. ჩემ ლაურას გაუმარჯოს, ჩემ არაჩვეულებრივ გულიან გოგოს. ეი. ეს არის ძვირფასი, მე რო ჩაყირობ, ახლა თქვენ არ გამიგებთ. მაცალე შენ რო სერიალით იცნობენ. მე მინდა ეს ძვირფასი ქალბატონი ვადღეძინო. კაი ქალია. კაი ქალია, პროსტო ერთად არ შეგვიძლია. იმიტომ რომ მე გასუნიერებული ვარ, ესეც არა აქვს რა. მაგრამ ჩვენ გვაქვს შინაგანი სიყვარული, რომელიც სიძულვილში გადაიზარდა. ეს არის სიძულვილის მამულს რა გინდა. და ვინაცვალე ჩემ ლაურას. ერთ სიხარული გვიხარია ჩვენ, ერთ ბევრი რამე გვაერთიანებს, ბევრი რამე. ბევრი რამე რა არის, ერთი მათე და მაცაცო გვაერთიანებს რა. მეტი რა უნდა გაგვერთიანოს ახლა მე და ლაურა. სექსი აღარ გვაერთიანებს. არაფერი აღარ გვაერთიანებს. ჩემი პატარა გოგონა უფრო გაიზარდა ჩემთან ურთიერთობაში. კაი, ეხა სერიოზულად მაცალე, აი, რა მაგრამ სერიოზულად. დაიხვეწა ჩემთან ურთიერთობაში. არის სერიოზული ქალბატონი. ეხლა ასე მაგას მე ახლა მე როგორ ვაგინებ, იცი? თქვენობით ვარ. შენობით ვაგინებ. აღარ თქვენობით. აი ახსე მიდის ეს ცხოვრება. ლაურას გაუმარჯოს. კი შენ მაგას ვერ გეიგებ, სანამ არ იმღერებ თბილისო ჩემო, ჩემო. შენ სიმღერა. მოდი ქალბატონ ლაურას გაუმარჯოს. გაუმარჯოს, ლაურას. ლავრენტი პავლოვიჩ უძახო და გია ჩიქვანაია. გია ჩიქვანაია. გიამ დაარქვა. შუაში ლავრენტი. პავლოვნა ბიჭო, არა. პავლოვიჩ დაარქვა. რა. ლავრო, ახლა შენ ტიმირიაზე მაგრამ ლავრენტი პავლოვიჩი დაარქვა. და არის კიდევ და შენ სახელების დარქმევა ცოცხლ. ე ვახში ჯვრელო ლაურა ბიჭო, სხვებს რა დაარქვა, ხიზნი თვიდა რაღაცა გითხრა გაშაირებ. შენ რა. გაბუნიას რას ეძახდა? ვინაცა შენ შემოგებ. ცივი არ იყო. ლაურას გაუმარჯოს, ჩემ ლაურას გაუმარჯოს. შოშიას გამოუწერეს, მარტო ჩაიდა კისელი, კისელისადმი წავიდა ლაურა დარბაისელი. ეს გალაკტიონის ლექსია და ამან გადააკეთა. აგი რა. შენო პლაგიატი ხარო, მეუბნება. რატო თქვა და გალაკტიონს გავხარო და გალაკტიონს თუ მე მსგავსები მეოცარი. რაღაცა შაშაკონას ხო ვერ მსგავსები. ლაურას გაუმარჯოს. აი არ მინდა ეხალების მაცა. ხო, რა ბიჭო, რა გამოგინდა ეს? აი ჩვენ აქ რო ვართ ახლა ყველა ეს იმას ეს უფრო ეს სიყვარული არის ჩვენი ნაპერწკალი, აი ჩვენი ყველას რაღაცა გადამდები ცეცხლი რო იტყვიან რა. ცეცხლი ბუღარე. როა აიქება კოცონივით, ახლა რო დავამზადთ აგერ კოცონი ჩვენ შემაგერთ ასეთი სიყვარული ეს არის მოუშლელი. გვაცალე რა, ეს სიყვარული არის რომელიც საზღვარი რო არა აქვს ამ სიყვარულს, თქვენ შემაგერთ, მეთქე და ჩვენ რაცა ვართ ერთად, აგერ რამდენი ხანია ერთად ვართ, ჩვენ ეგ ძმები ერთად მოვდივართ, აი ამ სიყვარულით ვართ ნასაზრდელები და ამათი პროზა იქნება თუ რომანტიკა იქნება თუ ლირიკა იქნება, ყველაფერი სასახელო და სასიყვარულე თვითონ ორგანულია და განუყოფელია. ჩვენთვის მისაღები ფორმებია ყველაფერი. ამას ვენაცვალებთ. თავის შინაარსით, თავისი მადლობა, მადლობა, მადლობა. ძმებო, მადლობა. მადლობა, მამაო, მადლობა. მიხარებ, მიხარებ. ჩემთან ერთად იცოცხლე და იხარებ ყველა. გაგიმარჯოს, დიდი მადლობა. ბატონო. ლავრენსია გაგიმარჯობ. მადლობა ძმებო, მადლობა. მადლობა. კარგო ქალბატონო და ღმერთმა დიდხანს და ჯანმრთელად იკავე და აი ამათ ყველას მიხედე. ჩემი კაკო. ეხლა მალე დედამთილობა შეიფერე ეხლა, შეიფერე. მე დედამთილი როგორ წარმოგიდგენი ვარ? ეგ სიტყვა როგორ ათქვი ბიჭო? არ არსებობს, მე არ ვიცი რა არის დედამთილი. ხო, ვიცი. მეგობარი. რასაკვირველია. ხო, ეს მალე როგორ დასწრება. დიახ. წოტება გაგიტეხა, გაალალა. აბა ეცადე. ლავრენტი ეცადე. მოიცა რა ერთი წუთი. ეცადე აგერ ბიჭები. ჩავდიდე შუაში თუ პირველ როგორც ეცები. შუაში ჩავაჭირე. აბა პირველი და მეორე არ იცის რო იცოდე. ვინ არ იცის? არა არ იცის და უნდა მეორე თუ არ ვიცი როგორ არა და ხომ მიხვდით ახლა რომ არ იცის რა და მიხვდებით თქვენ. მოხა რა? ნუ რას იძახი? მე ბიჭო დაჟეგი რა. არა პირველი და მეორე რას ნიშნავს? არ იცი რას ნიშნავს და მაგას ნიშნავს რომ არ იცი. მიდი აბა და როგორ ვიმღერო? კარგად. ჯერ რო იცი გულიანად ისე. იწყე და შესწავლი ეხლა როგორ გულიანად იმღერო. დაგნი, ახლა მოусმინოთ ლავრენტი პავლოვიჩი. ყვახი არ არის არა. ჩამეიქროლ რა, არ შენი მომსღერი ხარ ხო? ხო, ურმო. საშიქი არა, ყარახი არა. სიჩუმე. სიჩუმე. ჩუმად. ჩუმად, ჩუმად. დაიწყეთ. ჩვენ უნდა დავიწყოთ. ბანი უთხარო საღნი საკვეთო გაუსვი რომ გაჯახს პირი უთალო. შენი ჭირი მე გუთანო შენი მძიმე ყელისა. შენახა ჩვენი მშველელი. გამათენებელი ღამისა. ჰარალო. ესაა მუსიკა რა. ეხლა მეგობრებო, ვინ არის პირველი და მეორე? აია გაგიმარჯვებთ, ბაკუნია. ბიჭებო, დღეს შევაციოთ ახლა ცოტა ხუთი ლარი გამოვართვათ და მე შინია ყოფნა მართლა. არა, გვეშინია მამა რა. ვინ უშავს? ვერ ვიყავი ასე არ. რა ზივანა რა. გაგიმარჯვებთ. და ღამე არ გინდა ეს ისე მიყურებთ რამაზ, აი ამ კნოპკა შეიძლება დააჭირეს ეს სპექტაკლი ზედა კნოპკა არ გადასაწევი და ზარის შემოხვდი და ვერ იმაჭირდი რა. იმიტომ რომ ისა შემოდის და გადის, ხვდები? აქაც შემოდის რენტგენი ადამიანი. იცის ანატომია, იცის როგორ გაუ მე მიკულიას საჯარი არაფერი არ არის. ჩემი არ უნდა იყოს, მაგრამ ამას გაგითხევ, თუ გინდა, ჩემი გაკეთებული არის მაგარი. მაგარი რაღაცა. მე რაც შემეძლო ვჯამე. ხინკალი. მაშინ მიდი ახლა და სულ ჩემი. ორჯერ დავაპირე ვიყავი ზიკალ და არა მე მაინც მიკრეს და დავანებე. იკა ამ რაც 7 საათი ჭამს რო ჭამს. აწადენ ნელ-ნელა ჭამს. ხო, არა, არ არის. მე ამას გავაცხელები. ահრანიკ პუსატ ა? გულს იღებს, თამაზი ეხლა. მე ვინა ვარ, არავინ არ. აუ, ამერიდა პატარა. ხო, აი ჯანსუღი რა არის. ეს გახაერება. ამაზე სწორი არ გიტყვია შენ არასდროს. ვინ ახლა მაგას ახლა მან ამდენი ტყუილი მართლა არ შეიძლება. აბა ეხ ჩვენი შეხვედრა პირველი არ არის, ვეთანხმებ ყველა წარმოთქმულ სიტყვას, დიდხანს იყავი საძმაკაცო, სამეგობრო და მრევლის გვერდში დგომისთვის. ჩვენი ძაღლი ეს ირკვილა, ღმერთმა არ მომასწოროს, მაგრამ ეშია ერთი სამადლობელი მათქმევიო. ეს არის ჩათლახი. ლაურა! მათქმევიოთ, აბა სამადლობელი. სამადლობელი მათქმევიოთ, ბიჭო, მამაო. ჯანლუკ გოდარძე ეხლა კაცს წაიყვანა მამაო, ეს არის გოთვერანი. ჩვენ ისეთი ნატურა ვართ. ევ! ბიჭებო! ლაურა! მოусმე რა იყო? გამაიტან ზარბაზანი. სამადლობელს ამბობ, სამადლობელს. ბოდიში, ბოდიში, ბუნების ჩუმად, ჩუმად. ჩვენი ისტორიის მიერ, ჩვენი მენტალობის, ჩვენი ადათის, ჩვენი ზრის, ჩვენი ჩვეულების, ჩვენი ისტორიული გამოცდილების, რელიგიური კარგად, ცეცხლი. გამოცდილების და ისტორიული მეხსიერების გამო ქართველი ხალხი თავისთავად ნატურალურად არის გასწალაშინებული რაღაც საოცარი ფენომენი ამ სამყაროში და ის მისია, რაც ქართველ ხალხს აკისრია, ესე იგი ამალეკის შთამომავლობა, ესე იგი იყო ესე იგი სეითი, იყო ესე იგი კაენი და კაენის შთამომავლები. მართლა ბუმბერაზები იყვნენ. ახლა ანთროპოლოგიური გათხრები მიმდინარეობს, რაღაცა ეძებენ ამას ყველაფერს და ეს ისტორიული ფაქტია რა. აი ესეთი ბუმბერაზის სულის კვეთების ადამიანები ხართ თქვენ თითოეული. თქვენ ახლა ეს სიკვდილი შედგება ამ ქვეყანაში თავის ცნობიერებით. არავითარი შელამაზება, გასალაშინება, არაფერი არ ჭირდება. აი თქვენ ნატურას გაუმარჯოს რა. ყველანაირი აი გალამაზების და იმის გარეშე. დანამატის გარეშე. ბატონ, დიახ, ბატონ ნიკოლოზთან ერთად მე და შოშია ვართ მეტროპოლიტენ მუზეუმში და მატისის გამოფენა რაღაც სასწაული პეიზაჟები აქვს, მაგრამ მატისს ნახულობს იმაში. ხო, და მატისს ნახულობს. აი რო შევედი რა და ვხედავ ამას, კაცო, პანოა რაღაც საოცარი 20 მეტრიანი, 5 მეტრიანი სიმაღლის 20 და პეიზაჟია. და ვფიქრობ, მე ვარ ამ პეიზაჟში თუ პეიზაჟია ჩემში. გავშტერდი, გავშეშდი ადამიანი. გაიგეთ რა აი ესაა გაიგეთ მე ვერ გავიგე რა მე ვინა ვარ. გაიგე რა თქვა. აი ესეთი რამე დამემართა. პანოს უყურებო. ვიძები შოშია მე რო რა შობა ეგ კაცი რა ყველას არ ემართებოს, მაგრამ შთაბეჭდილება არსებობს ასეთი. ხელოვანი, ხელოვნური იწამეთ ტილო, ტილო, ამას ტილო იყო საოცარი მატისის მე სართულზე მახსოვს რა ყველაფერი კაც ზეპირად აი გავშტერდი რა ესეთი რამე იყო და ესაა თქვენ შემოგელეთ თქვენთან ყოფნა. თქვენ აი წარუშლელი ხართ რა, ჩვენ ერთმანეთში ვართ, ერთმანეთს განვაპირობებთ, ერთმანეთს განვსაზღვრავთ, მაგრამ ერთი რამე დილემის წინაშე შეიძლება იყოს ეს ყველა. დილემა არ არსებობს.. მაგრამ პრობლემა არსებობს. აი ამ პრობლემას უნდა უშველოთ რა. გავითავისოთ, ვერ არ შეიძლება ეკლესიაზე დიდი რამე იყოს. ორი ინსტიტუტი არსებობს ამ ქვეყანაში. ერთი არის ინსტიტუტი ეკლესიისა და მეორე მონარქის ინსტიტუტი. ეს როგორც ლობიოდა სივიდი, ასეა ახლა მე პოლიტიკურ იმას იდეოლოგიას კარგად უნდა იწყებ შენ. არა, სივიდი სხვა რა. შენ აღა ფინალი იცოდე რა. აი ახლა ნუ წვრიმანდები შენ ლობიოზე და პარკი ლობიოზე არა ლაპარაკებ სხვათა შორის. ეს გენეტიკურ კოდებში არის. შენ იცოდე რა. ამაზე დიდი ინსტიტუტი. ბიჭო, კომპოზიცია არის არის არსებობს. გუსმენთ რა, კანონი გვაიძულებს. ძმებო, ერთი რამე. კანონი გვაიძულებს და მორალი, მორალი ძნეობა ჩვენ მოგვიწოდებს ამას და მოწოდების სიმაღლეზე ყოფილიყავით ჩვენ შემოგვიწოდებს. აღუფრინდით თავსა თქვენსა, შემოძახეთ თქვენ თავს, მინახათ ვისი გორის ხარ და რა განაგდება კაცმა თუ თავის თავში მიუღია, ეს მარტო დარჩა იობი. მეგობრებმა ყველაფერმა, მაგრამ მაინდაცა ტანჯული ბოლომდე, მაგრამ აღადგინა ყველაფერი. მადლობა, მადლობა, მადლობა. სად არის სადა? სად არის გემექცა? არა, ეს არის აღდგომისა დღეს გელათის სკოლა. გელათის სკოლა არის. უნდა გეთქვათ, იმიტომ რომ გისმენთ როგორც მართლა სულ როგორც გამომაცხადებელი. კიდე კარგი რომ აი. არა, ქვები და ეს არის რომ მთები. აი ამ ეს საგალობლები შემოინახა კიდევ იმან რომ რატომ იმ პერიოდში სანამ ქორიძე მოვიდოდა და დაიწყო ისა იქით არაგი აი აქეთ რო ქალი და მაგ. იჭერეს ბოლოს აი ქალი არ ვიცი რაღა დანარჩენი ბიჭები იყვნენ, იმიტომ რომ მე მიყვარს ეს რომ თავისი ოჯახი მიყვარს ხო, მოწოდა და გადავიდა, სასურველი. გავიდა, იმიტომ რომ წასვლა უნდა. ხო. მეუღლე შვილები კიდევ არ ეს არის ცნობილი სასტუმრო. ახლა არ მოწვი ფესტივალი იყო მოვა სანამ მოვა გათენდე. მაგი ლაურას მიუტანე, თიმო გვერესაბია და მაგი ჩააქცია. მე რა მოგავაგე? ჩაქრა ყველა. რომ დღეს ორი წლისა ხარ ბიჭო? წეიღე სახლში რომ მაგი აგი მაგი დატოვა. ეხლა წაიღე მათაც უნდა და ვისაც უნდა მოიტან. ყველას უნდა მარის სადღაც წაიღე, წაიღე, ხვალ მარინა! შენ გენაცვალო ჩემთან. შეგვიძლია დათოს უყურეთ, დათოს. თან უმნივით, უმნივით. მე რას უნდა მე რა მაგა Я уже не могу, да? გენაცვალე ჯიგარში. გაგიმარჯვებ. შენ ესეთი რა უნდა ვთქვა, რომ აი კახელები ვართ. მოდი ჩვენ კუთხეს კუთხე ლამაზ ადგილს გავუმარჯვეს რა. არის, არის, რატო არა? თუ უნდა არის. რატო? არის, არის. ხო და ჩვენ კუთხეს გავუმარჯვეს, ჩვენ კახელს გავუმარჯვეს. აი ბუნება და ეგეთი ყველაზე კაი კუთხე საქართველოში მე მგონია რომ აი ჩვენი კახური კუთხეა. არც წყალდიდობა, არც ისა, ეს პეტრე, არც პეტრე პავლე და. აი ყველაზე კარგ ადგილზეც ცხოვრობთ რა. კარგი ხალხით ცხოვრობთ რა. მოდი, აი დათოს ოჯახის ბინის წამოდებით. შეტყვას არ გვაქვს ნაკლებობთ კაცო. დათოს ბინის წამოდობით, ოჯახის წამოდობით. გაუმარჯოს გაგიმარჯოს, გაგიმარჯოს. მე მომწონს ჩემი ბალანეს რამაზი ბალანეს, კაი ვიდიხარ. რა გინდა ბიჭო ამ კაცს? აი ეს არაფერი, გენიოსა არის, გენიოსა. აბა იქიდან მოუარე. ახე ამხელა ჭიქას ვარ ხარ. შეგერგოს, შეგერგო, გაჟური შეგერგო. ბესო უთხარი რა მეთქვას რა კიდე ჭიქით. იმას ასვამს, იმიტომ რომ პირას სვამს. რელიგიურად ღვინო არ უნდა. მე არ უნდა მომიჯახუნო? რაღაცა გაიმეორეთ ჭიქით რა. ლუდი ალკოჰოლური არ არის. ლუდი მაგათთვის ის არის. ყველა ჩვენ საქართველოს ჩვეულებრივი. კონიაკი, ლუდი ღვინო არ შეიძლება. სადაც ვარ. ყურძნის ამბავი არ შეიძლება. განსაკუთრებულად. კონიაკი რა, ყურძნის არა. ფეხზე რო ადგე. კონიაკი სხვა რამეა. ხო და დალია. არაყი შეიძლება რა. გაგიმარჯოს. ა მეორე პატრონია კაცი. ა? ვა მესამე დუბლი არ დაგჭირდეს, თორე შენ ძმაო ეხლა ძალიან ცუდად. ამას ეკუთვნის აქ მე კოვკაზი შემოდგება, არ შემოდგება, როდესაც ვიღაცა ნახავს. მაგრამ ეს არის ჩვენი საკმელი აღარ არის, თუ რატო ჩვენი პირადი დამოკიდებულება. ვერ ეყიდა? რაღაც უძრევთ, რომ ადამიანი ხართ, რომელიც დათოსთან ერთად განვითარებას ცხოვრებას იწვევს და ღმერთმა სიკეთე და ჯანმრთელობა გქონდეთ და ღმერთმა თქვენი ფილმი, თქვენი მცდელობა ყოფილიყო მითხრეს და ძალიან გემრიელია. ეგეთი გემრიელი პირველად მე. არა, არა, დრო დახმარებული როცა ის რატა ხართ ეგ? Я хожу. თქვენ თან ერთად უნდა ვიხილოთ. არის ეს. ბატონო ყესარია. გინდაო? ეს ჩანაფიქრი, ეს რაღაცა კოდირებული რაღაც მომენტი წამოვიდა შემოქმედების აი წვრით და ენერგიით და აი ადამიანს რაღაც ეს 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 არის მთელი სამყარო უნდა აღითქვა. მთელი სამყაროზე უნდა პასუხი ადამიანი სამყაროზე დიდი. მაგრამ მე მინდა დათოსთან ერთად რომ სული ხო, ყველაფერი და სახე მჭკნარი ვაჭ აღარა ამნაირი იუბილე გინდ ყოფილა გინდა რა. სული კრული სული წვრული სახე მჭკნარი ვაჭ აღარა ამნაირი იუბილე გინდ ყოფილა გინდა არა. ეს არის, ენაც აი ამნაირი ადამიანებზე. აი ეგ ესეთი სიყვარული გაგება ჩვენი დიდი მეცნიერება თვით შეგნება თვით შეცნება სექტემბერში? ადამიანს არა, აგვისტოში. ადამიანს ეს არის ანუ ეხლა იწყება უკვე? ეხლა იწყება, ხო. დიდი რა ბეზნიტრა. მთელი აი შტრიხები ეს არ დაეტევა ბილიონი კილომეტრის ფირი რო გადავიღოთ ჩვენ და ვისაუბროთ არ იმიტომ და ღმერთი დაგვირეგეთ გამომიგზავნე, პრობლემა არ არის. საზამთროს რო დაღეკვა და იგი. აბა ის როგორც ჩემი მოყვანილი პამიდორი დათესილი პამიდორია, იგივე საზამთროს ჩამოვიგე, პრობლემა არ არის. აი როგორც პამიდორია, პამიდორი რო თუ ჩემი სახელით ხართო მე თქვენთან და და მოდი რა თურმე რა ფუჭი ყოფილა. თუ უკვე ყურბანი ეს აღარ სპორტი არა შალიკო აღარ. ხელოვნება არის ხელოვნება. სპორტი არის უსაზღვრო. აი ეს ჩემი არის. ვინა? დათო და სენკო? მე რომ მგავს. არაფერი, დასტი შოუხორცე, შოუხორცე. ბიჭო, რამაზია, მე ინალე ვდენ წაგია არა, ეგ არის. არ ჩვენი ისინი მაინტერესებს, არ თქვენი მღვდელი არავის არ ამჯერა. რა. უღმერთო ხარ. მე მოგნათლავ მე. მე ატეისტი ვარ, მე დავალებით არ კარგია. რას გაიგებ? ფორმულა დაწერა. ამ დღეს ბიჭებო, აბა ხლა იყო მაგას გავასწრეთ რა. ერთნაირად. შენ უკვე გაგულავდი. აი ესა, აი ესა. ჩემო სამშობლო ჩემი შენთვის მომღერი, ჩემზე მშველი ვარ. მე ჯიში მაწერია. ოი ეს რა, ჩემი ჭიქა, ვიდია, შენ როდი გაქვს ეს? შენ.